Agduma imdenad aghmatebulia qvela tundats sauplo dghesasaulebze ramdenadats mze aghemateba varsklavebs amboben tsminde mamelo tskhunebis karikis gaxsna iqeba ukhris jvartsmit paraskev dghes mashin shedis 64-s bcheebshi dakhsul bcheebshi avazaki svatashuris erter did moghvatses tsminda romanos tkvilad mgalobels სახეობრივადაც აქვს აღწერილი ეს ამუდიდეს წმინდას ეს პროცესი როგორ ხდება რომ ავაზაკი სულიერ ჯვარზე უკვე ხორცილად ახსულებული ჯვარცმული სულიერი ჯვრის მტვირთველი მიადგება 64-ის კარიბჭეს იქ ანგელოზი მოტყინარე დგას რომელიც არ უშვებს მას შიგნით მაგრამ ჯვრის ნიშს დაინახავს რა შეიგრძნობს ანგელოზი რომ ახსრულდა უდიადესი მსხვერპლ შეწირვა განკაცებული ღვთისა კაცობრიობის გამოსახსნელად კაცობრიობა შერიგებულა ღმერთთან და ავაზაკი გახლავთ პირველი ეს თავისთავადაც უაღრესად მრავლისმეტყველი მოვლენა, რასაც თავისი უღრმესი განმარტებანი აქვს ეკლესიის მამათაგან, გახლავთ კარიბჭის გამხსნელი იმავე პარასკევ დღეს, თუმცა მთელი კაცობრიობა ცხონების კარიბჭეში შედის, როცა უკვე მკვდრეთით აღდგა უფალი კვირა დღეს. კვირია კი არის საერთოდ სიმბოლო დამარცხ ჯოჯოხეთის საბოლოო დამარცხებისა, ჯოჯოხეთის დამარცხება პარასკევ დღეს იწყება, მაგრამ ყოველად ბრწყინვალედ აღესრულება ეს ძლევა ჯოჯოხეთისა კვირა დღეს, როდესაც უფალი მკვდრეთით აღდგება და კაცობრიობა ცხონების კარიბჭეს გაუხსნის აქამდე ამ ცხონების კარიბჭის გახსნამდე ცელოუდა სიგვდილი წარწმედილობა და ჯოჯოხეთი რაც არ უნდა ადამიანს სულიერი აღმატებულობა ქონდა სამოძღვრო წარმატებულობა ის სიგვდილი შემდგომ მაინც ჯოჯოხეთში მკვიდრდებოდა როგორც იანკობიც ამბობს გლოვით შთავხდები ჯოჯოხეთს ეს უაღრესად აღმატებული სათნო მოღვაწე იმიტომ რომ კარიბჭე ცხონებისა იყო დახშული მაცხოვარმა თავისი ჯვარცმა დაფლვითა და აღდგომით გახსნა ბჭე ცხონებისა, ანუ კაცობრიო ეს ითქმის რომ მან გამოიხსნა კაცობრივი ბუნება, მაგრამ მას არ გაუუქმებია ჩვენი პიროვნული თავისუფალი ნება და ყველა ჩვენ თაგაზე რჩება პიროვნული არჩევანი იმისა რომ ჩვენი ნებაყოფლობითი ნაბიჯის გადადგმით მაცხოვნებელი გზისკენ და იმ კარიბჭეში ნებაყოფლობითი შესვლით ვაცხოვნოთ ჩვენი თავი. ადრე რაც არ უნდა გვენება კარიბჭეში ვერ შევიდოდით, იმენო თვითონ კარიბჭე დახშული იყო. მოხდა უდიადესი მოვლენა, კარიბჭე გაიხსნა ცხონებისა და უკვე ჩვენ უნდა ვინებოთ და ვიღვაწოთ იმისთვის, რომ ამ კარიბჭეში მაცხოვრის კვალზე შევიდეთ, მაცხოვარში როგორც კარში შევიდეთ და თავად გზაც მაცხოვარია და იმ გზაზე დავდგეთ, რაც მაცხოვრად იწოდება, რომ ცხონების მიზანს მივაღწიოთ, რაც არის სასუფეველი. აღდგომის დღესასწაული ერთი კვირის მანძილზე გრძელდება. ამ კვირას ბრწყინვალე შვიდეული ეწოდება. მისი თითოეული დღე განსაკუთრებული მადლითაა ახსოვს. ტრადიციულად ბრწყინვალე შვიდეულის ორ შაბათს ვიხსენიებთ მიცვალებულებს. გავდივართ საფლავებზე. მაგრამ ამჯერად ჩვენ მათ ვიხსენიებთ არა იმიტომ, რომ განშორება ვიგლოვოთ, არამედ იმიტომ, რომ ვახაროთ მათ. ქრისტე აღსდგა. თავის სიკვდილით დადგუნა სიკვდილი და საფლავებსა შინა სიცოცხლე მიანიჭა. ბრწყინვალე შვიდეულში წირვალოც მხოლოდ ამ კვირისთვის დამახასიათებელი რიგით სრულდება. განსხვავებულია მიცვალებულის წესის აგება. ცვლილებაა ჩვენს ყოველდღიურ ლოცვებშიც. დაწყებით ლოცვებში სულიწმინდის მოწვევის ლოცვა მეუფეოზეცათაო სულთმოფენობამდე აღარ იკითხება. მის ნაცვლად სამჯერ ვამბობთ ქრისტე აღსდგა მკვდრეთით, სიკვდილითა სიკვდილისა დამდრგუნველი და საფლავების შინათა ცხოვრების მიმნიჭებელი. ამ კვირაში ზიარებისთვის მომზადებაც შემსუბუქებულია. მას ბრწყინვალე შვიდეული ეს სახელწოდება შედარებით მოგვიანებით დაუმკვიდრდა. უფრო ადრეულ ეპოქაში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მე-11 საუკუნეებამდე, ერთ ბრწყინვალე მთლიანობად განიხილებოდა მონაკვეთი აღდგომიდან ამაღლებამდე. ეს 40-ეული ცალკე გამოიყოფოდა გამომთინარე იქიდან, რომ სწორედ 40 დღის მანძილზე მყოფობდა კვდრეთით აღდგომილი უფალი, ხორციელად კვდრეთით აღდგომილი კაცობრივი ბუნებით კვდრეთით აღდგომილი უფალი თავის მოწაფეებთან და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვით მოწაფეებისთვისაც და ზოგადად კაცობრიობისთვის და კიდევ უფრო ზოგადად მთელი ქმნილებისთვის, მათ შორის ანგელოზური ქმნილების ჩათვლით, აი ეს 40-დღიანი პერიოდი გახლავთ
ყველაზე უფრო განსაკუთრებული, ყველაზე უფრო საიდუმლოებითი კვდრეთით აღდგომილ უფალთან ყოფობა მოწაფეების სახით მთელი ქმნილებისა. Ეს გახლავთ ის ჟამი, რომლის სათავეში კვდრეთით ამდგარი უფალი ასე მიმართავს მარიამს, რომელსაც უნდა რომ ჩვეულებისამებ მოეხვიოს მის ფერხთა. Ნუ შემომეხები მე, რამე თუ არ გააღსრულვარ, ჯერეთ არ გააღსრულვარ მამისა ჩემისა. Ჩვენ სხვათაშორის ამ უაღრესად მნიშვნელოვანი სიტყვების და არც თუ ადვილად გასაგები სიტყვების საეკლესიო განმარტებანი წერილობითაც გამოაქვეყნეთ, ეკლესიის მამათა სხვადასხვა კუთხით განმარტებანი ამ სიტყვებისა. ყველაზე უფრო ამომწურავი და ყოვლისმომცველი გახლავთ წმინდა კირილე ალექსანდრიელის ეგზეგეზის სიანო განმარტება, სადაც ეს დიდი მოძღვარი გვაუწყებს, რომ კვდრეთით აღდგომილ უფალთან მიახლება განსხვავებით იმ მდგომარეობისგან, ვიდრე მკვდრეთით აღდგებოდა უფალი, როდესაც მან ყოვლად უცოდველმა, ყოვლად უცოდველად ჩვენი ცოდვიდაცემული კაცობრივი ბუნება მიიღო და აღადგინა, როდესაც აღდგა მკვდრეთით უცოდველობაში და თავდაპირველ დაუცემელობაში, აი მანამდელი მდგომარეობა უფლის კაცობრივი ბუნებისა, მისი კაცობრივი სხეულისა აღდგომამდელი, როდესაც ეს სხეული ჩვენებრი ყოვლითურ დაცემულ მდგომარეობაში ყოფის სხეულია თავისი ამ დაცემულობითი ბუნებრივი თვისებებით, აი მაშინ შეიძლებოდა უფალთან მიახლება, შეხება, მაგრამ კვდრეთით აღდგომილი უფლის სხეული, როგორც უკვე გარდაქმნილი ეკლესიური სწავლებით, გაუკვდავებული, გაუხრწნელებული, თვითონ კაცობრივად გაუკვდავებული, გაუხრწნელებული და უკვე ტკივილგან უცდელი, ანუ იმგვარი, როგორიც იყო ცოდვის დაცემამდე ადამის სხეული, აი ამ სხეულით აღდგომილი უფლის აღქმა, მასთან მიახლება შესაძლებელია მხოლოდ მას შემდეგ, რაც ადამიანის სული წმინდის მადლს მიიღებს. ეს 50-ეული გახლავთ ერთი მთლიანობა, მას ეწოდებოდა ძველ ქართულად სატიკობისაი. აი ამ თვითონ ამ ნათესაობით ფორმაში, ფორმაში ამ სიტყვისა. ეს იყო ტექნიკური ტერმინიც. არა უბრალოდ რაღაც პიროვნული ერთი რომელიმე ავტორისგან გამოყენებული, არამედ ლიტურგიკული ტერმინი ქართულ სინამდვილეში, აღმნიშვნელი ერთი განუყოფელი სულიერი სიხარულისა აღდგომიდან სულიწმინდის გარდამოსვლამდე, რასაც სულთმოფენობას უწოდებთ, რასაც ძველ ქართულში მარტვილია ეწოდებოდა, აღდგომიდან მარტვილიამდე 50-ეული იყო ერთი სულიერი სიხალული და მეტი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი სკეფსი გახდათ. ჩვენ როცა ოთხშაბათ და პარასკევსაც კი არიდრექს მუხლს მლოცველი, იმის ნიშნად, რომ ყველა დღე სულიერი კვირიაკია, ყველა დღე აღდგომილობის პირდაპირი გაგებით მადლითა აღსილი, ამიტომ იყო ეს ერთმთლიანობა დახმუნდა ზატიკობა, თვითონ ტერმინი ზატიკი და ზატიკობა ძველ ქართულში ნიშნავს დღესასწაულობას. ეს ერთმთლიანი დღესასწაული იყო ოთხშაბათ პარასკევის ჩათვლით. იცვლება მისალმების წესი. აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში ქრისტიანები შეხვედრისას გამარჯვების ნაცვლად ერთმანეთს ახარებენ. ქრისტე აღსდგა, ჭეშმარიტად. წყინვალის შვიდეული გვირგვინდება კვირა ცხოვლობით, ანუ ახალი კვირით, რომელსაც აღდგომის განახლებას, იგივე ანტიპასხას უწოდებენ. იოანეს სახარების თანახმად, მკვდრეთით აღმდგარი მაცხოვარი თავის მოწაფეებს გამოეცხადა და უჩვენა თავისი ჭრილობები. როდესაც ეს შეიტყო თომამ, რომელიც ამ შეხვედრას არ ესწრებოდა, გული დასწყდა და თქვა: სანამ ჩემი თვალით არ ვიხილავ იესოს, არ დავიჯერებ მის აღდგომასა. აღდგომიდან მერვე დღეს, ისევ კვირას აღამოს, მაცხოვარი კვლავ გამოეცხადა მოწაფეებს, ამჯერად თომასთან დასწრებით. უჩვენა ჭრილობები და უთხრა თომას, მოსულიყო და ხელით შეხებოდა. თომა მუხლებზე დაეცა, თაყვანისცა მაცხოვარს და თქვა: უფალო ჩემო და ღმერთო ჩემო. იგი პირველი იყო მოწაფეთა შორის, რომელმაც სრულად აღიარა იესო ქრისტეს ღმრთაებრივი ბუნება. შენ იხილე და ირწმუნე, თომა, უთხრა უფალმა, მეტარ იქნებიან ისინი, ვისაც არ უხილავს და იწამეს. კვირა ცხოვლობა გახლავთ, როგორც ეს ძველთაგანვე სათნოგადმოცემით არის დამკვიდრებული დოგმატური აზრი, რომ ტოლი და სწორი აღდგომის დღისა იმავე მადლის დამტევნელი და ამავე მადლს იტევს ყველა კვირიაკე. კვირიაკე იმიტომ ეწოდება, ანუ ბერძნული სიტყვა ეს, რაც ქართულად ნიშნავს საუფლოს, უფლისას. კვირიოს უფალი გახლავთ მოგესალმებით. კვირიაკე, ანუ ყველა კვირა დღე არის უფლის დღე, აღდგომის დღე, და რუსულში რომ კვირა დღეს აღდგომა ეწოდება პირდაპირ ვასკრესენი, აი ამ მოძღვრების გამოხატულება. მანამდე ასეთ წმინდა დღეთ მიიჩნეოდა შაბათი, მაგრამ რჯულის სვალებით ახალი აღთქმა არის კვირიაკის წიგნი, ძველი აღთქმა არის შაბათის წიგნი. შაბათკვირა ერთმთლიანათა ერთი დიდი სულიერება, მაგრამ რა თქმა უნდა შაბათიდან ჩვენ გადავინაცვლებთ კვირიაკეზე და როგორც ერთ-ერთი დიდი საეკლესიო მოძღვარი ამბობს, უკვე აღარ შაბათობთ მაცხოვრის აღდგომის შემდეგ, არამედ უკვე კვირიაკეობთ.
Da, unda cuiria care obdet xoltuies. Cuiria vdheobdet xoltuies. Cuiria xoluba unda icos. Anu tot xali cuiria care cuiria xoluba. Masina sulieri sis xolt, anu sulieri sis tot xolt axsili. Madalmasili cuiria care unda icos. Chweshive. Aim urtmuno Thomasel ganma carbeli nebismiri urtmuno ebisa. Da im șesadele blubis. Cam xnelru matxovar shevexod. Xmertma mogmadlos titul chuengans. Uplis rtsmene da axtmuli netareba.